Hello, may I come in? Come on, hi, teacher. Hi, how are you? Good teacher. Come in, come in. Hi, come on, she's your mother. Yes. And he's my father. Okay. Very well. I am Isam. Mami natsval rogor ari? Father change. Change. Yes. My name is Nicholas. My name is Catherine. Oh, she is. Yes. My snake. Oh, snake! Big snake. Cobra. She's my cobra. Cobra. Anaconda. Anaconda. Iketotakshie sabotsol dagorglili. Nico. Aha, asisinda. Chagitsinda. I am cold. Give me bread. No, we know it's sick. Kartuli. Kartulat laparakov. So, ta. Khachapuri, khinkali, and mtswadi. She kartuli zvastolebes da udgi kubo. Khali dvesavlebia pili. Pazela khachapuri. Khami. Mozandit. Thank you very much. Mozandit. Na bilet kargi vichi. Nikolos, gavedi ekhla me da aba shenits. Midi, shen midi mikhede sagmes tomari, mozon midi. Shen datsietobi tsere. Isem rom gagvatsnot tkve shvilebi kinder tu chemi shvili. Erti shvili. Erti shvili zalien kargi. Meugle? Meugle დაშორდით ერთმანეთს და დამეწვა გული საცოდაობით ახალგაზრდა გოგო მეუღლეს გაშორებული. Yes. რა, ნიკოლა? არ გიცხოვაგეთ ერთი? მოდი ერთი წუთი საქმე მაქვს შენ და ეს სადუნე დავაწვინოთ დღეს. Sadna davatsvinat, nu. Sadna davatsvinat da chemo takhshi davatsen ekhla stumaria da pati. Chkari khar gadasqvetlebis. Rato da getqvi amtsvich. Es ikneba chamosuli ekhla sagatsa nisliani albioni da. Ki, ki. Inglisi da nestiani mkharia zan. Mere. Es davatsvinot chemtan sashrobshi. Gamovashrobt ertianat. მე როგორ ვერ მივხვდი რომ გამოშრობა უნდა და შენ უნდა გამოაშრო. ჯიგირეს და კარგი ხარ. გამოგაშრო მე სხვათაშორის სხვათაშორის მეც მინდა ძალიან ინგლისურში მომზადება. Yes. Ოღონდ აქ ვერ ვიმეცადინებ ხალხმრავლობაში მეფანტება გონება.
სასტუმროვიც აგერ ახლოს yes და იქ რომ ამეცადინოთ okay okay უშენ კენაც ამიყვარს კაცოს უცხოელები გიგებენი წუშე ესა დემოკრატია ეს არ და ძალიან კარგი კი ბატონო ეს სასტუმროში გადავა ლანსილანის სასტუმროში ამბანურიდან ჯერა ძვირი მიიდება ისა ცისმო ხონი ცის ხოგინე შენ რო 1-3 თვის უკან მეუბნებოდი ასე თუ გააგზელებ მოქცევა საერთოდ წავალ სახლიდანო ხო როგორ ვიქცეოდი ხوار გახსოვს მაშინ კიდე გახსოვს კაცო ხო რო მითხრა რო ისე გავაგზელო მოდი გამორე რაიყო რასაც გასმაინც გაბდეს იქ მარიყავს გაშვებული ორჯერ გამოცვლილი შვილები შენ ხო რას ლაბარაკო ბოლოზარიდან მოგიტაცე კე ბოლოზარიდან მოგიტაცე შენ კი უმორი კი უმორი ხარ ზულ მოდი კადი კადი მიდი კადი კადი ბოლოზარი მიმი რა ხარ რა რა მაინტერესებს ქალბატონო თქვენ საიდან ახართ მე ამერიკელი ვარ. აი, ამაშია საქმე, ამერიკელი როგორ ხო ხედავთ რა დღეში ვარ? ვარ ოკუპირებული და ანექსირებული. ხო. ჯერ დაიწეს ლოჯიდან მარტოს, მერე სპალაც მისაკუთრეს და ვარ საშრომში გამოწყდეული. მაგრამ დღეს ღამე შეგიყვანთ საშრომში. საშრომში ყავისი ხაურობა. ყავისი ხაურობა ისია გალავანდებული ყველა. მალე იმედია რომ თქვენს როგორც ამერიკელი და დემოკრატი ხალბატონი თქვენს კონტინგენტს განალაგებთ ჩემთან? კი, კი, yes. ანდა დამეხმარებით რომ ჩემი სახლი ისევე იყოს გადაჭიმული ცინცაძებიდან დუმაძებამდე როგორც იყო ადრე. ოკეი. აკეი. ბადარია გაფრთხილდა. შედი, შედი ერთი. ახა ხარ გიპავე ძლივს როგორც იქნაცო რა იყოთ როგორ ახარ დიდია და მაცეს ლაპარაკს ამიერს როგორ ახარ როგორ ახარ მეცადინეო ხო როგორ ახარ ეს არის ინგლისური ეს არის ინგლისურის მასწავლებელი სახელმწიფო პროგრამითარ და ჩვენთან იცხოვრებს ჩვენთან გამოიგიდე მადორიან თხას რა ეს არის ინგლისურის მასწავლებელი ეს არის ეს არის ძალიან სასიამოვნოა ძალიან ხო არ გეშლება არჩევაში ძალიან ცისმარი სადა ცისბადი არა არის ახში მოვა ცოტა ხაში მოვა რა თქმა უნდა დედა რა სიმაღლეზე ცხოვრობთ რა უბედურება უფ ნიკო როგორ კი ინგლისური ვასწავლებელი შემოუშვია შეთან ახში რა კი კი აბა შემთან ვიგანათ განს განაწილეს თუ რა განახო ისეთი გარეგნობა გძროხაში მე ბოსელში დავაბი იმას იმას გრომაი რაი მე ერთი წუთი დაგტოვებ მოვალ ახლა შემოგაგო ადამიანო ჩვენი ურთიერთობის საწყისი ეტაპია და თქვენ სახელებით ხართ შეიძლება აა my name is Catherine oh I am second hand what რა იყო რა რამე არასწორად გითხარი თუ რათი ყურები წუნკალი თვალებით ეხა მაგრამ აი ეს ეკონ ჰენდი შენი ინგლისური არ გაიშვა შენი ინგლისური არ გაიშვა აი და რა გაქია შე რა გელ უნდა გელაპარაკო ძალიან კარგია კომცო უკაცრავად რა მაინტერესებს ქართული გესმის ცოტა ცოტა მაგრამ ინგლისური ვიცი მაგრამ მე რო დავიწყო ეხლა აღარ გავჭირდები რა მაინტერესებს თქვენ ინგლისურს რომელი პროგრამით ასწავლით ეხლა ეს TOEFL-ი ბოკი თუ სინცაძე გუგოშაშვილი TOEFL რა TOEFL-ი ეხლა იცით რა არის შეიძლება თქვენ ახლახან ჩამოყვიდება TOEFL-ი ძალიან მოძველებულია აქ ეხლა სინცაძე გუგოშაშვილით ვისწავლეთ ყველა მკაცო ეხლა დოდო, შენ კი გასწოთ, ხედა გეცოდე გუგეშაშვილი იქ საგარეო მოლაპარაკებებზე ავტომატს რა მოიღედა და გამოუშვით დახმარებაო. მაგის ინგლისური ყველასის მოესმოდა იქ კაცო, რას ლაპარაკო. დოდოს ისა, ახალწეს რო დააკაკანებ და ავტომატს ტრანსირიტყვიებით, ჰეპი ნიუ არ ისე იწერებოდა როგორც აღერ გიყურებ. მაიდალი, მაიდალი.
Ჩენა. გული. კაცო, გული ამ დოდო დუმეშაშვილი. რა გინდა შენ? დოდო დუმეშაშვილი, დოდო დუმეშაშვილი. ის ახლა ამერიკელმა ქალმა დოდო დუმეშაშვილი. ჩაიგდე ენა შენ, შენ არ გელაპარაკებია, კაცო, გელაპარაკები ადამიანს. კი, ამერიკელი. ამერიკიდან ახლა ჩამოსული რა? Yes, yes. აბა უყურე. Şena da ekhara, როგორც მასწავლებელი ეგრე ხარ ჩამოსული თუ როგორც ჰუმანიტარული დახმარება? Რომელი ხარ ახლა? ბრიჯი თუ კრეჩი ხარ? აა, რა მაგა იქნება ახლა? ბანები, ქრეიზი. ბაი, ბარა, ბარა. ქრეიზი ბოი, ასე არ არის რაზბოდას. დრიქი ჩახეთქი გინდ ხელ თელ დღეს სვავს, არა რეალურ ჩამოს. არავის აფსარავლი ეს პერი. ბაი, გეჩემა მე. ვო. შესავით ამას. რა მაინდეს? ამერიკიდან ჩამოხვედით, ხო თქვენ? Oh, yes, America. Და შიგ ამერიკაში ცხოვრობ თუ კოლონიაში სადმე? America. აჰა. და შე რა მაინტერესებს თქვენ ახლა მაიდანი, მაიშუგარ ჩემ ხელახარ, ასამო ჩემი შეხარ. იქ ამერიკაში ვისის ნუ? ამერიკაში სწრაფო საზოგადოებაა. ერთი წუთი იქა ჩაიგდე ენაში. ამერიკა დოდო ციცო ციცო დონდუას თუ იცნე? 10 წელია გათხოვილია ეგ გრიჯას ყველაფერს. ის ვინ არის აი? გადამრებ გოგო, ციცო დონდუა ყველა მეცის ამერიკაში ვისაც არ უნდა კითხო. აი დონდუა. სახეზე მაინც გესოდინება, გააჩუმე ენა შენ ერთ წუთს. კარგი ახლა და ახლა მისმინდა ეს უნდა იყოს ამერიკაში და მე ადანაუპებოდე სად არის სამართალი იცი რას გეტყვი შემოგარგო შე რო ჩახვალი მე ამერიკაში იმ ობამას უთხარი როს კოლუმბი შუა ზღვაში ამერიკას დაეძებდა ხო მაშინ შოთა რუსთაველი ვეფხისტყაოსანებს წერდა თქო აი ეგ უთხარი იმას რა ეს თუ მოახერხეთ ის მიღადა რასერ შენ რა ვერ დაწერე კიდე გენაცვალე ნიჭიერე ბავშვია კაცო უცბათა აუღებს ესე ნიჭიერია რატო არ იქნება აუღებს ალღოს უცბათა სამი აა ვინ არ აღავს ნიჭიერი დედა თუ მამები რა ენა და რა ხო რა იქნება ხო ეცდებოდა რა შენ შენ საით გაგიწებია კაცო თქვენთან მომედით და სად მიდიხარ არცად კაცო მოიხედე ახეთა შენი სახელი შევახსენე ერთ წუთი კეთრინ. ხო, კეთო. მოიხედე აბა კეთკენე. ხე ერთი რაღაცა ვაკითხე ხა. შენ ნუ ჟუჟუნებ ამის ამასა თვალებს ეწოდე. რა ფთხილებ რა წინასწარ რა გეუბნები რა. ადამიანი ხარ, ძაღლი ხო არა ხარ რა. ხო და ამის ძოლი შენ არ იცი. ეგო დაინახო ცეცაჩი უნდა დათარებული საკითხია. ამასა სოფალში მყავდა წაყვალილი შევდა და კაცო რა დაინახა. ესა იმის ჯვალიანი ხალია ხა. ეგ გამოიყოლა ვექტორას 200 კილო ეგო სა. და ხო მოხდი თუ არა? არა შენ თუ იცეკებ თორე მე სადღა შემიძლია სასე მაგ ბარილები სახსრები შილო ეს ხო არ გაგიშვა კაცო ვაიმე დედა რაი ხალო რა გადაგი რა შრები ნიკოლოს ოჯახი რა შრები კაცო ჯული რაი რა ვიცი მე კაცო ნატოში რომ კიდე შევდადა ვაიმე ნატოში რომ კიდე შევდადა ევროკავშირში ვათმობ ურთიერთობებს ვაიმე დავაგრძელე ვაიმე დავაგრძელე გაგიდა და აცხადე ალო აქი გავიდა ხმარა მოიმე მე საერთოდ მეძინა ხალო რა შუაში ვარ მეძინა საერთოდ კაცო აჩერდი ახლა ხელი დაღარ რაგი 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 აჩერდი აი გაანებე ხალო დავი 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 შეჩატლა კარგი ხალო ახლა გაჩერდი არის დაიწყო ახლა გაჩერდი გაჩერდი ხალო გაჩერდი დაუშვი დედა გაჩერდი ხალო გაჩერდი ხალო მე რაშუაში ვარ მეძინა მე გაჩერდი ხალო მე და არ მომხდი შევარ ნატოში შევარ მეძრი
Ne Nikolos. Sağ olun, şu an şey, sağ olun, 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 sağ olun,